Je ne plaisante pas parce que vraiment, chaque année, pour les journées de la francophonie que nous organisons avec nos partenaires des écoles différentes, avec l'Institut français de Géorgie, avec Campus numérique francophone, etc. Donc, Monsieur Jagaudier, qui est professeur de littérature, est toujours avec nous. Et il est toujours là au printemps, il nous amène la vie, la beauté, avec la littérature française. L'année dernière, c'était Victor Hugo, cette année, c'est Albert Camus, que tout le monde connaît en Géorgie, parce que presque tout ce qu'il a écrit a été traduit en géorgien. Pourtant, on a mis quand même du temps à chercher la traduction géorgienne de certains titres que nous connaissons bien. Donc, je passe la parole. Je vous remercie tous d'être venus et j'espère que vous n'allez pas sentir comment le temps passait, tellement tout ce que fait M. Gaudier est passionnant. Alors, donc, je remercie Anna Gvalia, qui est mon étudiante, qui va lui servir d'interprète. Et je passe la parole à M. Jagaudier. Voilà, merci cher Mzaro, qui m'accueille aussi généreusement, humainement, chaque année. Voilà, je suis content d'avoir la voix d'Anna, que je ne connaissais pas, mais c'est un bon début ensemble. Voilà, donc je vais vous parler de Camus et de l'engagement. Donc, comme il y a des élèves de première qui ne connaissent pas forcément très bien l'homme et l'œuvre, je rappelle que Camus a eu une existence très brève. Il est mort à 46 ans d'un accident de voiture en 1960. J'étais en classe de terminale, pour vous situer les choses. Et j'ai été très triste ce jour-là. Et donc, pour beaucoup de gens, Camus, écrivain engagé, paraît une évidence. Ბატონი ჟაკოდია ისაუბრებს კამიუზე. რა კი თქვენ შორის არიან ადამიანები, რომლებიც შეიძლება კარგად არ იცნობდნენ კამიუს და მის შემოქმედებას. პატარა შესავალი გაუკეთა ბატონმა ჟაკმა იმასთან დაკავშირებით, რომ კამიუ ძალიან ახალგაზრდა გარდაიცვალა. 46 წლის ასაკში 1960 წელს დაიღუპა ავტოსაგზაო შემთხვევის დროს. Voilà. Alors pour répondre à cette question, parce que c'est une question, est-ce que vraiment Camus est un écrivain engagé? J'avais deux pistes possibles. Soit son œuvre, et estimer, moi, qu'il était ou n'était pas engagé. Je ne sais pas si tu as pu suivre. Non. Donc, soit on pouvait, en lisant son œuvre, se demander si Camus était engagé. როდესაც ვკითხულობთ მის ნაწარმოებს, ხშირად უსვამთ კითხვას საკუთარ თავს, არის თუ არა კამიუ ანგაჟირებული მწერალი. Ou deuxième piste, lui poser lui-même la question. Monsieur Camus, êtes-vous écrivain engagé? Parce que Camus a laissé beaucoup de témoignages, de correspondances, de carnets personnels, de discours, et dans lesquels il parle de cette question. და საკუთარ თავსაც უსვამდა ალბერ კამიუ ამ კითხვას, არის თუ არა ალბერ კამიუ ანგაჟირებული მწერალი, რადგან მას ჰქონდა ძალიან ბევრი პირადი კორესპონდენცია, აწარმოებდა საკუთარ დღიურს და უსვამდა საკუთარ თავს ამ კითხვას, არის თუ არა ანგაჟირებული ჩართული მწერალი. J'ai donc choisi la deuxième piste qui correspond sur la feuille que vous avez dans les mains à la dernière colonne qui s'intitule Action. მე სწორედ მეორე ნაწილზე შევაჩერებ ყურადღებას და ჩვენს ფურცლებზეც არის მოცემული მისი მოქმედების, მისი ქმედების შესახებ ისაუბრებს ბატონი ჟაკ გოდიე. Nous allons ensemble parcourir trois étapes. სამ ეტაპს გავივლით ერთად. Première étape, Camus, étudiant en Algérie. პირველი ეტაპი, კამიუ, სტუდენტი ალჟირში. Deuxième étape, Camus, journaliste, est devenu homme public. კამიუ, როგორც მეორე ეტაპი, კამიუ როგორც ჟურნალისტი და საჯარო პირი. Enfin, et c'est un peu comme le dessert, on l'attend, troisième partie, que dit-il de la question? და ანუ შემდეგ მესამე ნაწილი, რაც შეეხება უკვე ამ კონკრეტულ შეკითხვას, რაც დავსვით თავში. Voilà, on devrait être ensemble pendant 1 heure et demie. J'espère que ce ne sera pas trop long. საათნახევარი ვიქნებით ერთად და იმედია ეს არ იქნება ბევრი. Donc,
premier temps sa jeunesse. À 20 ans, il a son baccalauréat, il va à l'université d'Alger où il obtient la licence de philosophie. თავიდან მისი ახალგაზრდობის შესახებ ვისაუბროთ, 20 წლისას მას უკვე აქვს ბაკალავრის დიპლომი და იწყებს უნივერსიტეტში სწავლას ალჟირში და ამთავრებს უნივერსიტეტს ფილოსოფიის დიპლომით. Il écrit même un master, comme on n'appelait pas ça un master à l'époque, donc voilà ses diplômes à l'âge de 22 ans. და თავისი სადიპლომო ნაშრომი მან 22 წლის ასაკში დაწერა, ეხლა მასტერს ვეძახით, მაშინ სამაგისტრო, მაშინ ასე არ ერქვა. Nous sommes en 1935. L'Europe est agitée. Staline, Hitler, en Espagne, Franco. 1935 წელია, ევროპაში გარკვეული, ასე ვთქვათ, მიმდინარეობები შეიმჩნევა, როგორც არის ჰიტლერის, სტალინის და ესპანეთში ყავს ასევე ფრანკო. Il y a en France et dans toute l'Europe une inquiétude et beaucoup de jeunes et d'adultes font des choix, soit en faveur des dictatures, soit contre les dictatures. და საფრანგეთშიც მათ შორის აზრთა სხვადასხვაობაა, ზოგიერთი ირჩევს დიქტატურის მხარეს, ზოგიერთი პირიქით ეწინააღმდეგება მას. Nous sommes à une époque où le communisme n'a pas révélé toutes ces horreurs encore, les procès sommaires et le goulag. ჯერ კიდევ იმ ეტაპზე ვართ, როცა კომუნიზმს არ გამოულენია საკუთარი თავი, არ გაგვივლია გულაგი და ასე შემდეგ. კარგად არ ჩანს კომუნიზმის სახე. C'est pourquoi, à l'âge de 22 ans, Albert Camus adhère au Parti communiste algérien. სწორედ ამიტომ შეუერთდა 22 წლის ასაკში კამიუ ალჟირის კომუნისტურ პარტიას. Parce que à cette époque, pour beaucoup de jeunes, c'est la seule façon de lutter contre le nazisme. რადგან ბევრი ადამიანისთვის, ბევრი ახალგაზრდასთვის ეს ერთადერთი შესაძლებლობაა იბრძოლოს, იმ ეპოქაში ერთადერთი შესაძლებლობა იყო ებრძოლა ნაციზმის წინააღმდეგ, ფაშიზმის წინააღმდეგ. Et d'autre part, on pense que le communisme va apporter l'égalité et une certaine justice sociale. მეორეს მხრივ არსებობდა იმედი, რომ კომუნიზმი მოიტანდა თანასწორობასა და სოციალურ სამართლიანობას. Donc Camus adhère à 22 ans au Parti communiste, mais il écrit la chose suivante qui est intéressante, il écrit ceci à son professeur de philosophie. 22 წლის ასაკში შეუერთდა კომუნისტურ პარტიას ალჟირში და თავის პროფესორს მისწერა, ნახოთ რა მისწერა. Je me refuserai toujours à mettre entre la vie et l'homme, un volume du Capital, vous savez, le Capital de Karl Marx. Si tu veux lire la citation, je me refuserai toujours. მე არ ვარ წინააღმდეგი ადამიანსა და toujours ანუ სიცოცხლესა და ადამიანს შორის ჩავსვა კაპიტალი მარქსის მიხედვით ანუ კაპიტალი არის ერთ-ერთი წყარო ადამიანის მიმართ ადამიანის წინააღმდეგ ძალადობისა. Pour résumer, on pourrait dire que pour lui, la vie est plus importante que la théorie. მისთვის სიცოცხლე უფრო მნიშვნელოვანია ვიდრე თეორია. Quelle est son activité d'étudiant militant, on peut employer le mot militant, de créer une troupe de théâtre. მან შექმნა, ასე ვთქვათ, თეატრალური დასი კამიუმ როგორც მებრძოლმა სტუდენტმა. Une troupe qui va jouer un répertoire engagé avec du Malraux. დასი რომელიც ითამაშებს მალღოს რეპერტუარიდან პიესებს. Avec les bas-fonds de Maxime Gorky. Maxime Gorkis ნაწარმოებების Avec une pièce grecque du théâtre antique Prométhée enchaîné où nous avons déjà le thème de la révolte philosophique. და ასევე ანტიკური საბერძნეთის მითოლოგიიდან მიჯაჭვული პრომეთეს შესახებ მითს. Et enfin, une pièce qui va être interdite, qui s'appelle Révolte dans les Asturies. Les Asturies, c'est une province d'Espagne.
და ბოლოს პიესა, რომელსაც აკრძალავენ ამბოხი ასტურიაში, ესპანეთის ქალაქში. Pourquoi cette interdiction de la mairie d'Alger? რატომ იკრძალება, საიდან მოდის ეს აკრძალვა? Parce que cette pièce montre la révolte des mineurs espagnols contre l'exploitation de leur travail. რადგან ეს პიესა უჩვენებს ესპანელი უმცირესობის აჯანყებას contre l'exploitation. ექსპლუატაციის, ანუ შრომითი ექსპლუატაციის წინააღმდეგ. Vous voyez que c'est un théâtre social, un théâtre politique, et cela ne plaît pas à Alger. Pourquoi? Parce que Alger, c'est encore la France. Et donc, il ne s'agit pas de faire de politique et de mécontenter le voisin espagnol. და რატომ არ მოსწონს ალჟირს ეს ყველაფერი, რატომ არ მოსწონს ამ თეატრის სოციალური პოლიტიკური მხარე, იმიტომ რომ ალჟირი ამ პერიოდში ჯერ კიდევ საფრანგეთია და საფრანგეთს რა თქმა უნდა არ სურს რომ გაანაწყენოს მეზობელი ესპანეთი. C'est un théâtre aussi très original. ძალიან ორიგინალური გამორჩეული თეატრია. Camus est le metteur en scène. კამიუ არის რეჟისორი, თვითონ დგამს. Il écrit les adaptations théâtrales. თვითონვე უკეთებს ადაპტირებას სცენარებს. Parfois seul, parfois avec des membres de la troupe. ზოგჯერ თვითონ, ზოგჯერ დასის წევრებთან ერთად. Et il est comédien. და არის მსახიობიც თვითონ. Ça a été sa première apparition publique en tant qu'homme de théâtre. Et jusqu'à la fin de sa vie, c'est le théâtre qui va l'accompagner. და ეს პირველი მისი გამოჩენა არის თეატრში, თეატრალურ სცენაზე როგორც მსახიობის და თეატრი მთელი ცხოვრება გაყვება მას. Un autre aspect qui m'a frappé, c'est le refus de toute publicité. და მეორე ასპექტი, რომელმაც დამაინტერესა, არის ყველანაირი უარყოფა რეკლამის. Il n'y a pas de programme distribué avec le nom des acteurs. არანაირი პროგრამა გავრცელებული აი ამ თეატრის მიერ შესრულებული ნაწარმოებების არ არსებობს, არ ავრცელებენ გვარებს, სახელებს. À la fin du spectacle, les acteurs ne viennent pas se faire applaudir, ils refusent les applaudissements et ils vont tout de suite dans la salle avec les spectateurs pour parler. და მსახიობები არ გამოდიან იმისთვის, რომ მიიღონ აპლოდისმენტები, პირდაპირ მიდიან დამსწრე საზოგადოებასთან имისთვის, რომ ესაუბრონ. Enfin, la recette est pour les enfants pauvres. La recette, tu connais le mot? La recette, l'argent du spectacle. La recette est pour les enfants pauvres. შემოსავალი, სპექტაკლის შემოსავალი არის ბავშვებისთვის. Nous voyons donc un Camus, on peut employer le mot engagé, dans la sphère sociale, politique, pas par des paroles, par des écrits, mais par des actes. და სწორედ ასე შეგვიძლია შევაფასოთ კამიუ როგორც ანგაჟირებული, ქართულად როგორც ჩართული მწერალი, რომელიც აი ამ თუნდაც სოციალურ აქტივობაში იღებდა მონაწილეობას აი ამ თვალსაზრისით. 2 ans après, 1937, il est exclu du Parti communiste. 2 წლის შემდეგ 1937 წელს ის გარიცხეს კომუნისტური პარტიიდან. Pourquoi? რატომ? Parce que Staline et le Premier ministre français ont conclu un accord de paix indiquant que les communistes n'interviendront pas dans les colonies françaises. რატომ? იმიტომ რომ სტალინმა და საფრანგეთის პრემიერ-მინისტრმა მოაწერეს ხელი შეთანხმებას, მშვიდობის შეთანხმებას, რომლის მიხედვითაც კომუნისტური პარტია და კომუნისტები არ შევლენ ფრანგულ კოლონიებში, მათ შორის ალჟირის საფრანგეთის კოლონია იყო. J'ignorais cet accord qui n'est pas à la gloire de la France. და ესე იგი უარყოფენ უარყოფს ამ შეთანხმებას, რომელიც არ მეტყოლებს საფრანგეთზე დადებითად. Il est donc exclu du parti, lui voulait bien rester, mais on le met dehors, mais il va continuer l'action d'une autre façon. გაარიცხეს კომუნისტური პარტიიდან მიუხედავად იმისა, რომ მას უნდოდა დარჩენა და ამის შემდეგ სხვაგვარად აგრძელებს მუშაობას, ბრძოლას. L'autre action, c'est aussi la même, il va fonder une nouvelle troupe de théâtre indépendante. იგივე საგრძელებს, იგივე საქმის კეთებას და ახალ დამოუკიდებელ თეატრალურ დასს აარსებს. La première troupe s'appelait le théâtre de l'équipe et maintenant c'est le théâtre de la culture. პირველ თეატრს ერქვა, პირველ დასს ერქვა გუნდური თეატრი და მეორეს ერქვა
კულტურის. Il va là aussi, avec ses amis qui l'ont suivi, monter un certain nombre de pièces de théâtre à Alger. ისევ თავის მეგობრებთან ერთად აგრძელებს პიესების დადგმას. Et il va se mettre sous l'influence d'un homme de théâtre très important de l'époque qui s'appelait Jacques Copeau. და ექცევა ჟაკ კოპოს ძალიან ცნობილი თეატრალის გავლენის ქვეშ. Dont l'ambition est de faire un théâtre populaire et de bon niveau. ამბიციით რომ შექმნას კარგი ხარისხის სახალხო თეატრი. Comme il est très actif, Albert Camus, ça ne lui suffit pas, il s'engage dans la troupe de théâtre de Radio Alger. ეს არ ყოფნის მას და როგორც ძალიან ჩართული ანგაჟირებული ადამიანი ერთვება რადიო ალჟირის თეატრალურ დასში. Ce sera pour lui l'occasion de découvrir autre chose que la capitale. ეს მას აძლევს საშუალებას რომ სხვა რაღაცაც აღმოაჩინოს ალჟირში დედაქალაქის გარდა. Car la troupe de cette Radio Alger parcourt le pays, parcourt l'arrière-pays des régions que le petit Albert Camus ignorait. და ანუ ეს თეატრალური დასი ალბერ კამიუსთან ერთად მოგზაურობს მთელს ალჟირში და კამიუ მათთან ერთად ეცნობა ალჟირის იმ ნაწილს, რომელსაც ის არ იცნობდა. Pendant toute cette période hyper active, hyper militante, il a le temps d'écrire quand même L'envers et l'endroit, une série de nouvelles. მიუხედავად ასეთი აქტიური ცხოვრებისა, მას აქვს დრო დაწეროს ისეთი ნოველების ისეთი სერია, როგორც არის სარჩული და პირი. Et de rédiger Caligula, qui sera sa première pièce de théâtre, qui sera montée plus tard. და შეადგინოს ისეთი დაწეროს ისეთი პიესა, როგორც არის კალიგულა, რომელსაც ცოტა მოგვიანებით დადგამენ. Voilà, moi j'ai été impressionné par son activité à la fois intellectuelle et militante. და ბატონ ჟაკი ამბობს, რომ ის აღფრთოვანებულია მისი როგორც აქტივისტის და როგორც წერლის, კულტურის მოღვაწის ერთობლივი საქმიანობით. Sans passer par un premier mariage. თან თავისი პირველი ქორწინების Sans oublier. ისე რომ არ დავივიწყოთ, არ გამოვტოვოთ მისი პირველი ქორწინება. Voici donc le premier itinéraire. Je vous avais annoncé 3 temps. Le premier temps de la jeunesse étudiante. Voici maintenant le deuxième temps, Camus, journaliste. ჩვენ გავიარეთ პირველი ეტაპი, ახალგაზრდა კამიუ და გადავდივართ შემდეგზე, კამიუ ჟურნალისტი. Toutes ces informations, je les ai trouvées dans 3 ouvrages que vous avez dans la première colonne, dans la deuxième colonne, sur les 3 colonnes, qui s'appellent Actuel. Actuel 1, Actuel 2, Actuel 3, le troisième publié peu de temps avant sa mort. და ეს ყველაფერი რაზეც ისაუბრებს, მის სამ ნაწარმოებში აღმოაჩინა სიახლეები 1, რომელიც ჩვენი ფურცლის მეორე კოლონაშია, თქვათ მოთავსებული, სიახლეები 1, სიახლეები 2 და სიახლეები 3, რომელიც ბოლო ნაწილი გარდაცვალებამდე ცოტა ხნით ადრე დაიწერა. Le titre est tout à fait significatif. Actuel, c'est-à-dire lien avec l'actualité et non pas avec des idées théoriques du passé ou autres. და სათაური სიახლეები არის ძალიან გამომხატველობითი, რადგან ის სწორედ მიანიშნებს სიახლეებთან კავშირზე და არა კავშირზე წარსულთან. Dans ces 3 recueils, il est question d'abord de son propre pays, puisqu'il est né en Algérie, et des problèmes locaux. ამ სამი წიგნიდან, სამ წიგნში, ერთ-ერთი თემა, რომელზეც საუბრობს, არის მისი სამშობლო ალჟირი, იმიტომ რომ ის ალჟირშია დაბადებული და ალჟირის ადგილობრივ ლოკალურ პრობლემებზე. En 1939, il a 26 ans. 1939 წელს მას ის 26 წლის არის. Il est journaliste à Alger républicain. ის არის ჟურნალისტი ალჟირელ რესპუბლიკელი. Le titre signifie à l'époque que c'est plutôt un journal de gauche. და იმ პერიოდში ეს ნიშნავდა იმას, რომ უფრო მემარცხენე ჟურნალისტია. Le journal l'envoie faire une enquête dans la Kabylie, qui est une région d'Algérie. და აწარმოებს ესე იგი გამოკითხვას კაბილში, კაბილში, რომელიც არის ალჟირის ერთ-ერთი რეგიონი. Il enquête sur la misère. და ანუ მუშაობს, ასე ვთქვათ, გამოკითხვას აწარმოებს სიღარიბეზე, რომელიც არის
დავლებდა დამრეგი. Il y a donc une dizaine d'articles qui paraissent jour après jour. ათეულობით სტატია ჩნდება ყოველდღიურად ამ საკითხთან დაკავშირებით. Et je vous donne le titre de ces articles, Dénuement, pauvreté, ამ ნაწარმოების ამ სტატიების სათაურებს მოგაწვდით. salaire, ხელფასი, სიღარიბე, enseignement, განათლება, avenir politique, პოლიტიკური მომავალი, avenir économique, ეკონომიკური მომავალი, avenir social. სოციალური მომავალი. Vous voyez, un Camus, un vrai journaliste d'enquête, sur le terrain, il rencontrera les personnes. ხედავთ რომ როგორც ნამდვილი ჟურნალისტი, რომელიც ატარებს ინტერვიუებს, ხვდება ველზე ადამიანებს. J'ai pris cette phrase qui résume son état d'esprit. ამ ფრაზას ვიტყვი, რომელიც მის სულიერ მდგომარეობას გამოხატავს. Ce n'est pas pour un parti que ceci est écrit, ეს არ არის პარტიისთვის დაწერილი, mais pour des hommes. მაგრამ ადამიანებისთვის, ეს არის ადამიანებისთვის. Souvenez-vous de ce qu'on a vu tout à l'heure, la vie plutôt qu'un livre, et ici, les hommes plutôt qu'un parti. ხედავთ, თავიდან ვახსენეთ, რომ მისთვის თავარია ცხოვრება და არა წიგნი, არა თეორია და აქაც ადასტურებს, რომ მისთვის მნიშვნელოვანია არა პარტია, არამედ ადამიანი. Deuxième sujet, deuxième thème, après l'Algérie, la guerre de 39-45. და მეორე თემა ალჟირის შემდეგ არის მეორე მსოფლიო ომი 1929-დან 45 წლამდე პერიოდში. À cause de sa maladie, il était tuberculeux, il a été jusqu'à sa mort. თავისი ავადმყოფობის გამო მას ტუბერკულოზი სჭირდა. Il est venu en France. საფრანგეთში დაბრუნდა, ჩავიდა საფრანგეთში. En 1942, il a donc 29 ans, il entre dans la résistance contre l'occupant. და 1942 წელს უკვე ოკუპაციის წინააღმდეგ იბრძვის წინააღმდეგობას უწევს ოკუპაციას, საფრანგეთის ოკუპაციას. Il risque donc sa vie, c'est pourquoi il change de nom et il prend successivement des faux noms avec des fausses cartes d'identité. ის მისი სიცოცხლე დგას საფრთხის ქვეშ, ამიტომ ის იცვლის სახელებს პირადობის მოწმობაში. Il est chargé dans la résistance surtout de l'information, ce qui est assez logique vu ses capacités d'écrivain et de journaliste. ინფორმაციულ წინააღმდეგობას ასე ვთქვათ, ინფორმაციულ წინააღმდეგობას ეწევა, რადგან მას აქვს ნიჭი, მწერალია და შესაბამისად შეუძლია რომ ინფორმაციულად დაუპირისპირდეს მოვლენებს. Il est à Lyon où il entre dans un journal clandestin appelé Combat. ლიონში მიწისქვეშა, ასე ვთქვათ, აკრძალულ ჟურნალში იწყებს მოღვაწეობას, რომელსაც ქვია ბრძოლა. Nous sommes en mars 1944, les Allemands sont toujours en France. 1944 წელია, გერმანელები ჯერ ისევ საფრანგეთში არიან. Et dans un article, il écrit ceci, qui résume sa pensée. და ერთ-ერთ სტატიაში ის თავის აზრებს უყრის თავს. À guerre totale, résistance totale. ანუ ტოტალურ ომში, ტოტალური წინააღმდეგობა. Lorsque Paris est libéré, il monte à Paris et le journal paraît ouvertement. მას შემდეგ, რაც პარიზი თავისუფლდება, ის გადადის პარიზში და ჟურნალი უკვე ღიად აგრძელებს საქმიანობას. Il devient rédacteur en chef du journal Combat. და ის ხდება მთავარი რედაქტორი ჟურნალ ბრძოლის. Il écrit un article extraordinaire le 24 août, le jour où le général Leclerc entre dans Paris. 24 აგვისტოს ის წერს განსაკუთრებულ სტატიას, როდესაც გენერალი ლეკლერი შედის პარიზში. Il y a encore des tirs entre les pro-allemands et les pro-français. ჯერ კიდევ არის დაპირისპირება, მათ შორის შეიარაღებული Donc, ფრანგების მოწინააღმდეგეებსა და გერმანელების მომხრეებს შორის. même si la ville est libérée, il y a encore la mort et le sang. მიუხედავად იმისა, რომ ქალაქი გათავისუფლებულია, ჯერ კიდევ არის სისხლი, მკვლელობები. Et son article s'appelle Le sang de la liberté. და მის ნაწარმოებს ქვია თავისუფლების აზრი. Mais 2 jours après, il écrit un article très intéressant qui s'appelle Le journalisme critique.
ორი დღის შემდეგ წერს ასევე მნიშვნელოვან სტატიას, რომელსაც ქვია კრიტიკული ჟურნალისტიკა. C'est-à-dire non pas forcément un journalisme qui critique la situation extérieure, არა მხოლოდ ის, რომ გარე სიტუაციას აკრიტიკებს როგორც ჟურნალისტი, mais un journalisme qui se remet lui-même en question. არამედ როგორც ჟურნალისტი, რომელიც საკუთარ თავს უსვამს კითხვებს. Et là, on a toute l'exigence intellectuelle de Camus, qui est intransigeant par rapport à la liberté, mais y compris sa propre liberté. Est-ce que j'ai le droit de tout dire, de tout penser? და აქ უკვე ისევ საკუთარ თავს უსვამს კითხვას და კამიუ ჩანს როგორც არა მხოლოდ ადამიანი ჟურნალისტი, რომელიც თავისუფლებაზე წერს, არამედ წერს იმაზეც, თუ რამდენად თავისუფალია თვითონ, ფიქრობს იმაზე, რამდენად თავისუფალია და რამდენად აქვს ყველაფრის თქმის უფლება. La guerre se termine, du moins en Europe, et il faut attendre quelques mois pour qu'elle se termine au Japon. Tout le monde connaît les bombardements atomiques d'Hiroshima et Nagasaki. ევროპაში მთავრდება ომი, თუმცა კიდევ რამდენიმე თვე არის საჭირო იმისთვის, რომ იაპონიაშიც დამთავრდეს, ყველამ ვიცით ცნობილი დაბომბვების სერია ჰიროშიმასა და ნაგასაკში. Il sera le seul journaliste français à condamner la bombe atomique. ის არის ერთადერთი ფრანგი ჟურნალისტი, რომელიც il est un seul journaliste. Le seul journaliste européen. ერთადერთი ფრანგი ჟურნალისტი, რომელიც ატომურ ბომბს გმობს. Il écrit ceci: La civilisation mécanique vient de parvenir à son dernier degré de sauvagerie. ადამიან მექანიკური ცივილიზაცია თავის უკანასკნელ სიველურეს მიუახლოვდა. Merci. Après la guerre, c'est l'époque qu'on a appelée la guerre froide. და ამ ომის შემდეგ უკვე იწყება ეპოქა, რომელსაც ცივი ომის ეპოქას უწოდებთ. Et vous, en Géorgie, du moins les plus anciens, savent ce que ça veut dire. და საქართველოში ეს იციან განსაკუთრებით ხანში შესულმა ადამიანებმა. Deux grandes forces se disputent l'hégémonie mondiale. დიდი ძალები ერთმანეთს ებრძვიან მსოფლიო ჰეგემონიისთვის. L'Union soviétique et les États-Unis. საბჭოთა კავშირი და ამერიკის შეერთებული შტატები. Et les autres pays, l'Europe par exemple, est priée de choisir son camp, l'Est ou l'Ouest. და ევროპას უდგას საკითხი, არჩიოს დასავლეთი თუ აღმოსავლეთი. Or, Camus, dans le journal Combat, écrit un article qui s'appelle « Ni victime, ni bourreau ». და თავის ჟურნალში ბრძოლაში კამიუ წერს სტატიას არც მსხვერპლი და არც ბუღო არც ჟალათი. Voilà. C'est-à-dire, est-ce que vous voulez être victime d'un camp ou être le bourreau de votre camp contre les autres? თქვენ გინდათ იყო და სვამს კითხვას, თქვენ გინდათ იყოთ მსხვერპლი თუ გინდათ საკუთარი ბრძოლის ჟალათები იყოთ? Eh bien, Camus refuse de choisir l'Est et l'Ouest. და ის უარყოფს არჩევანს დასავლეთსა და აღმოსავლეთ შორის. Il dit ceci: il faut que tout homme, toute personne, choisisse ის ამბობს, რომ ყველა ადამიანმა უნდა გააკეთოს არჩევანი. ou le siècle de la peur, შიშის საუკუნე, c'est-à-dire États-Unis, Union soviétique, საბჭოთა კავშირი, ამერიკის შეერთებული შტატები, ou la destruction d'un monde de valeurs et d'œuvres. თუ დესტრუქცია ღირებულებების და Non, j'ai fait une erreur, pardon, c'est écrit en petit. Il faut choisir entre la destruction არჩევანი უნდა გავაკეთოთ დესტრუქციასა და ou un monde de valeurs et d'œuvres. თუ ღირებულებების Donc, სამყაროს შორის. évidemment, il choisit les valeurs et les œuvres, quelles qu'elles soient. და ის რა თქმა უნდა ირჩევს ღირებულებების სამყაროს. C'est à cette époque qu'il achève La peste, dans lequel il traite indirectement ce thème-là. და ამ პერიოდში წერს ზუსტად ცნობილ ნაწარმოებს შავჭირს და ირიბად ეხება სწორედ ამ თემას. Enfin, on retrouve l'Algérie, un peu plus tard que dans ces années de guerre froide, dans lesquelles commence la guerre de libération.
უკვე მალე ცივი ომის კვალდაკვალ ალჟირში იწყება განმათავისუფლებელი ბრძოლა. En 1945, dans une ville d'Algérie, il y a une manifestation qui est réprimée par l'armée française. Il y a au moins 10 000 ou 20 000 morts. Je répète les chiffres, 10 000, 20 000 morts. 1945 წელს ალჟირის ერთ-ერთ ქალაქში არის მანიფესტაცია დამოუკიდებლობის მოპოვებისთვის. ჩაახშობს ამ დამოუკიდებლობის მანიფესტაციას საფრანგეთის შეიარაღებული ძალა და დაახლოებით 10,000-დან 20,000 კაცამდე არის მსხვერპლი. Il écrit que la démocratie vaut toujours mieux que 100 armées. ის წერს რომ დემოკრატია La démocratie vaut mieux que 100 armées. 100 armées. დემოკრატია უფრო მეტია ვიდრე 100 შეიარაღებული. Enfin, lorsque la révolution algérienne commence vraiment en 1954, ალჟირის რევოლუცია სინამდვილეში მთელი ძალით იფეთქებს 1954 წლიდან. Elle va opposer l'armée de libération algérienne, qu'on appelle le FLN. ანუ ალჟირის განმათავისუფლებელი არმია, FLN-ი ფრანგულად, à la France et l'armée française. უპირისპირდება ფრანგულ არმიას. Quelle sera la position de Camus qui est né en Algérie? როგორ რა იქნება კამიუს პოზიცია, რომელიც ალჟირშია დაბადებული? Il n'est pas arabe d'origine, c'est sûr, წარმოშობით არაბი არ არის, mais il ne se sent pas forcément du côté de l'armée française. მაგრამ არც საკუთარ თავს არ მიაკუთვნებს ფრანგ სამხედროებს. Il interviendra même, c'est marqué sur votre feuille, en faveur de certains nationalistes algériens qui sont condamnés par la France. და მეტიც ის მხარს უჭერს ალჟირელ ნაციონალისტებს, რომლებიც საფრანგეთის მიერ არიან დასჯილები. Nous verrons tout à l'heure sa position par rapport à cette guerre d'Algérie, cette guerre d'indépendance. და ხლა ვნახავთ ჩვენ მის პოზიციას ამ ალჟირული დამოუკიდებლობის ბრძოლის მიმართ. Devenu homme public, parce qu'il a publié L'étranger, il a publié La Peste, il a publié ces deux grands ouvrages philosophiques. ცნობილ მწერლად გადაიქცა ამ პერიოდში, დაწერა შავი ჭირი, რომელიცაც ცნობილია, ასევე ორი ძალიან ცნობილი ნაწარმოები. Il est donc demandé, devenu homme public, on lui demande d'intervenir publiquement. და რა კი საჯარო ფიგურაა, თხოვენ რომ საჯაროდვე ჩაერთო და გამოხატოს თავისი მოსაზრება ამ საკითხთან დაკავშირებით. Donc ce n'est plus seulement des articles, c'est-à-dire la plume, mais ça sera la parole. ეს უკვე აღარ არის მხოლოდ სტატია, ეს არის სიტყვა. Et donc à Paris, il y a un certain nombre de meetings qui s'organisent, c'est-à-dire de réunions politiques. ამასობაში საფრანგეთში არის გარკვეული შეკრებები, პოლიტიკური მიტინგები. J'en ai choisi 3 qui sont représentatives et différentes. სამი შევარჩიე, რომელიც არის, ასე ვთქვათ, გამომხატველობით, გამოხატავს. La première à propos de l'Espagne. პირველი ესპანეთის შესახებ. Donc en Espagne, c'est une dictature du général Franco qui est neutre par rapport à Hitler, bien qu'il soit favorable à Hitler. Tout le monde se souvient de Guernica. ერთი მხრივ ესპანეთში არის დიქტატორი ფრანკო, რომელიც ნეიტრალურია ერთი შეხედვით ჰიტლერის მიმართ, თუმცა გერნიკა გვახსოვს, სადაც ფაშისტურმა გერმანიამ დაბომბა ესპანეთის ეს ქალაქი. Or, en 1952, l'UNESCO, je ne sais pas si c'est les mêmes lettres en géorgien, l'UNESCO, oui, c'est-à-dire l'organisme culturel de l'ONU, 1952 წელს UNESCO décide de proposer à l'Espagne d'entrer dans l'UNESCO, de faire partie de l'UNESCO. UNESCO თავაზობს ესპანეთს, რომ ის გახდეს UNESCO-s წევრი, შევიდეს მის შემადგენლობაში. Camus trouve cela scandaleux qu'une dictature soit associée à la culture. და კამიუს ეს მიაჩნია შეუძლებლად, სკანდალურადაც კი, რომ დიქტატურა ასოცირებული იყოს ხელოვნებასთან, კულტურასთან. Il écrit ce texte que je trouve extraordinaire parce qu'il y a un humour digne de Voltaire. და ეს ტექსტი დაწერა, სადაც არის იუმორი, რომელიც არის ვოლტერის დონის.
L'Espagne de Franco, peut-être on va traduire au fur et à mesure, l'Espagne de Franco ფრანკოს ესპანეთი est introduite à la sauvette ანუ en cachette, შეძრა ხო როგორ est შეიძლება introduite à la en cachette ფარულად შევიდა dans le temple bien chauffé de la culture et de l'éducation. ასე ფარულად შეძრა განათლებისა და Dans le temple dans le temple de la bien culture chauffé. Comme, კარგად გამთბარ ტაძარში განათლებისა და კულტურის pendant que l'Espagne de Cervantes მაშინ როცა ესპანეთის სერვანტესის ესპანეთი et d'Unamuno, un écrivain de ce temps, და ამ ეპოქის მწერალი უნამუნო est une fois de plus jeté à la rue. როდესაც ეს ორი ადამიანი ფაქტობრივად გადააგდეს ქუჩაში გადაყარეს Voilà. Un deuxième exemple, donc on voit qu'il est contre une dictature, pour simplifier, de droite. ამასთანავე c'est un dictature De droite. En France, on distingue la gauche et la droite. ეს არის დიქტატურა მემარჯვენეებისა და მემარცხენეების Franco n'était pas marxiste. ფრანკო არ იყო მარქსისტი Deuxième exemple, à propos des nazis. Et des nazis. მეორე მაგალითი ნაციზმის შესახებ Non, j'ai dit une bêtise, c'est pas... Non, à propos des soviétiques, excusez-moi, c'est à Berlin. მეორე ნაწილი საბჭოთა კავშირის საბჭოთა კავშირის შესახებ Parce qu'après la guerre, donc l'Allemagne est divisée en Allemagne de l'Ouest, pro-occidentale, et Allemagne de l'Est, de votre côté. რადგან ორი მეორე მსოფლიო ომის შემდეგ გერმანია ორი ნაწილად აღმოსავლეთ გერმანია რომელიც ასე ვთქვათ საბჭოთა კავშირის მხარეს არის და დასავლეთ გერმანია ევროპის მხარეს. Or, à Berlin-Est, en 1953, il y a une grève des ouvriers. Or, une grève en pays communiste, c'est très risqué. და აღმოსავლეთ გერმანიაში არის მშრომელთა მუშათა გაფიცვა, რაც საკმაოდ სარისკოა საბჭოთა კავშირში. Le pouvoir soviétique envoie les tanks pour écraser la manifestation. და საბჭოთა მთავრობა აგზავნის ტანკებს, რათა ჩაახშონ ეს მანიფესტაცია. Camus, dans un discours, déclare. კამიუ თავის დისკურსში აცხადებს. Là aussi, tu vas traduire petit à petit. Quand un travailleur, როცა მუშა, quelque part au monde, სადღაც მსოფლიოში, dresse ses poings nus, აღმართავს თავის ხელს. devant un tank, ტანკის პირისპირ. et crie qu'il n'est pas un esclave, და ყვირის რომ არ არის მონა. que sommes-nous donc ჩვენ ვინ ვართ? si nous restons indifférents? თუ დავრჩებით გულგრილები. Vous voyez que là aussi, donc, vis-à-vis d'un pouvoir communiste militaire, violent, il est contre. ვხედავთ რომ იმ კომუნისტების წინააღმდეგიც არის, ვინც არის მოძალადე. Enfin, l'Algérie. და ბოლოს ალჟირი. Le conflit s'est envenimé, les morts succèdent aux morts. კონფლიქტი გრძელდება, გარდაცვლილს გარდაცვლილი მოსდევს. Des deux côtés, la violence est reine. ორივე მხარეს მეფობს ძალადობა. Il y a des assassinats, il y a des bombes des deux côtés. კვლელობები, ბომბები ორივე მხარეს. Camus est appelé en Algérie, il était en France, il revient exprès à Alger. კამიუ იყო საფრანგეთში და უკან ბრუნდება სასწრაფოდ ალჟირში. Parce qu'il y a ses amis libéraux რადგან მისი ლიბერალი მეგობრები qui veulent faire un meeting pour demander une trêve civile. მისი ლიბერალი მეგობრები არიან ალჟირში, რომლებიც ითხოვენ მშვიდობას, ხო, სამოქალაქო მშვიდობას. C'est-à-dire que au moins on épargne les civils. ეს ნიშნავს, რომ Qu'on ne tue pas les civils. სუმცირე რომ არ მოკლან მშვიდობიანი მოსახლეობა. Donc il ne prend pas parti ni pour les Algériens qui veulent l'indépendance, ni pour les Français qui veulent garder la colonie. ის არ იჭერს არც
ალჟირელების მხარეს და არც ფრანგების მხარეს, რომელსაც უნდა შეინარჩუნოს კოლონია. Il veut préserver des vies humaines innocentes. მას უნდა დაიცვას უდანაშაულო სიცოცხლე. La réunion se passe en plein Alger. შეხვედრა ან მიმდინარეობს. Voilà. Dehors, il y a la place est pleine, remplie de Français partisans de l'Algérie française. და ღიაცის ქვეშ არის ეს შეხვედრა, რომელიც სავსეა ალჟირელი პარტიზანებით, Que l'Algérie reste française. რომლებსაც სურთ რომ ალჟირი დარჩეს საფრანგეთის შემადგენლობაში. On entend même des cris à mort Camus. და ისმის ყვირილი სიკვდილი კამიუს. Or, Camus ne veut pas l'indépendance. მაშინ როცა კამიუს საერთოდ არ უნდა დამოუკიდებლობა. Voici ce qu'il déclare. აი, რასაც ხადებს ის. Un appel de simple humanité. Humanité, კაცობრიობის ძახილი. Susceptible, sur un point au moins, სუმცირე ერთ წერტილში, c'est pas grave après, de faire taire des fureurs, de la violence, d'arrêter la violence, et de rassembler la plupart des Algériens, შეკრიბა, ამ მოწოდებამ შეკრიბა ძალიან ბევრი ალჟირელი, français et arabes, ფრანგი და არაბი, sans qu'ils aient rien à abandonner de leurs convictions. ისე რომ მათ არ მიუტოვებიათ საკუთარი მისწრაფებები. Donc, vous avez compris, chacun peut avoir ses convictions, indépendance ou Algérie française, mais il faut que l'humanité l'emporte, l'esprit d'humanité, la valeur d'humanité. მათ აქვს საკუთარი მისწრაფებები. ზოგს სურს იყოს დამოუკიდებელი ალჟირი, ზოგს სურს რომ საფრანგეთის შემადგენლობაში დარჩეს, მაგრამ ორივე მხარე თანხმდება იმაზე, რომ მსხვერპლი არ უნდა იყოს. Nous venons de franchir 2 étapes ensemble. Donc nous avons vu un jeune homme engagé en particulier par le théâtre et l'adhésion au Parti communiste. Maintenant nous venons de voir un journaliste qui sur tous les problèmes importants du monde a pris position, aussi bien par sa plume dans le journal Combat que dans des discours où parfois il risquait sa vie. ჩვენ რამდენიმე ეტაპი გავიარეთ ერთად. პირველი ეტაპი ეს იყო მისი ახალგაზრდობა, როდესაც თეატრალური დასის ფარგლებში მოღვაწეობდა, სოციალურ პრობლემებზე მუშაობდა. მეორე ეტაპი უკვე მეორე მსოფლიო ომის დროს და ალჟირის ომის დროს, როდესაც მან საკუთარი მხარე დაიკავა, აირჩია და შესაბამისად წერდა ამ თემაზე. Nous arrivons donc maintenant à la 3e étape dans laquelle je vais répondre à la question. Camus était-il un écrivain engagé? და მესამე ეტაპი, სადაც პასუხს გავცემ იმ კითხვას, რომელიც თავში დავსვით, იყო თუ არა კამიუ ჩართული ანგაჟირებული წერალი. J'ai donc lu ces carnets qui ont été publiés après sa mort. მისი დღიური წავიკითხე, რომელიც სიკვდილის შემდეგ გამოქვეყნდა. Alors je ne donne pas les dates auxquelles j'ai trouvé les phrases, je pense que ça n'est pas l'essentiel. არ მოგაწვდით თარიღებს, რომლებსაც უკავშირდება ეს ფრაზები, ეს არ არის მნიშვნელოვანი. Première phrase. პირველი ფრაზა. Contre la politique, contre la littérature engagée. ანგაჟირებული ლიტერატურის წინააღმდეგ. L'homme n'est pas que le social. ადამიანი არ არის, არაფერი არ არის თუ არა სოციალური არსება. Donc ça signifie que le social, la politique ne résume pas l'humain. ეს ნიშნავს იმას, რომ პოლიტიკა და სოციალური ცხოვრება არ დაიყვანება ადამიანზე, არ გამოხატავს ადამიანს, ეს არ არის ის, რაც გამოხატავს ადამიანს. Deuxième phrase. მეორე ფრაზა. J'aime mieux les hommes engagés მე მირჩევნია ანგაჟირებული, ჩართული ადამიანები, que les littératures engagées. ვიდრე ანგაჟირებული ლიტერატურა. Une littérature engagée, c'est celle qui transmet un message clair pour telle orientation de droite, de gauche, qu'importe. ანგაჟირებული ლიტერატურა გადასცემს მესიჯს, გზავნილს, მემარცხენეებს თუ მემარჯვენეებს, ძალიან ნათელ მესიჯს, აზრს. Donc si je m'arrêtais là maintenant dans ma conférence, la conclusion serait, il n'est pas un écrivain engagé, il est un homme engagé. Ça serait la première conclusion.
პირველი დასკვნა ის იქნება, რომ ის არ არის ჩართული მწერალი, ის არის ჩართული, ის არ არის encore une fois s'il vous plaît. Il n'est pas je pensais déjà à la suite. Pardon. Il n'est pas un écrivain engagé, il est un homme engagé. ის არ არის ჩართული მწერალი, ანგაჟირებული მწერალი, ის არის ანგაჟირებული ადამიანი. Voilà. Mais continuons, car nous allons découvrir autre chose. და გავაგრძელოთ და აღმოვაჩენთ სხვა. J'ai trouvé cette longue citation dans laquelle il se demande si un écrivain doit s'occuper de la réalité. Donc, vous voyez, quand il écrit La peste, l'étranger, est-ce que la réalité de l'époque doit transparaître? და გრძელი ფრაზით გავაგრძელებ, სადაც ის ეკითხება საკუთარ თავს, უნდა იყოს თუ არა მწერალი, უნდა გამოხატავდეს თუ არა რეალობას, იმას, რაც ხდება რეალურად. J'ai la plus haute idée et la plus passionnée de l'art. ძალიან მაღალი წარმოდგენის ვარ და გატაცებული ვარ ხელოვნებით. Bien trop haute pour consentir à le soumettre à rien. Bien trop haute. ანუ ზედმეტად მაღალი წარმოდგენის pour consentir pour le soumettre, pour qu'il obéisse à quoi que ce soit. ანუ რომ ის ექვემდებარებოდეს იყოს რაღაცის დაქვემდებარებაში. Mais bien trop passionné pour vouloir le séparer de rien. თუმცა ძალიან გატაცებული მისით, რომ ის განვაცალკევო რაღაცის ყველაფრისგან. Autrement dit, je ne suis pas l'esclave de l'actualité, mais je ne suis pas étranger à l'actualité. მეორეს მხრივ მე არ ვარ ანუ ყოველდღიურობის სიახლის მონა, მაგრამ არ შემიძლია მისი გამოცალკევება მის garaშე. En 1957, il obtient le prix Nobel de littérature. 1957 წელს ის იღებს ნობელის პრემიას ლიტერატურაში. À sa grande surprise d'ailleurs, parce qu'il dit que ça le rend mélancolique et triste et qu'il préférait ne pas l'avoir. და ანუ მის დაგასაკვირაძეს და მას ერჩივნა, რომ საერთოდ არ მიიღო ეს პრემია. Parce qu'il fallait aller à Stockholm, mettre un bel habit noir, un beau nœud papillon et faire des mamours et des salutations au roi et à tout le monde. რადგან ის იძულებული იქნებოდა წასულიყო სტოკჰოლმში, ჩაიცვა სმოკინგი, პიჯაკი, გაეკეთებინა თეთრი პეპელა და მიიღო მადლობები და გადაეხადა მადლობა. Et lui, ce qu'il préférait, c'est nager dans la Méditerranée tout seul. მას კი ერჩივნა ეცურა ხმელთაშუა ზღვაში მარტოს. Et faire du bateau, loin de la masse. და წასულიყო ასე თქვა ჩორს. Il est allé à Stockholm, mais il faut faire un discours. Et son discours est remarquable. მაინც წავიდა სტოკჰოლმში, შექმნა დისკურსი, დაწერა, წარმოთქვა სიტყვა და ძალიან შთამბეჭდავია ეს სიტყვა. L'art n'est ni le refus total, ხელოვნება არ არის არც უარყოფა ტოტალური, სრული, ni le consentement total. და არც ტოტალური გაზიარება. Il est en même temps refus et consentement. ის ერთდროულად არის უარყოფაც და გაზიარებაც. Et c'est pourquoi il ne peut être qu'un déchirement perpétuellement renouvelé. Très belle formule, il faudrait peser chaque mot. Et c'est pourquoi il ne... სწორედ ამიტომ არის, il ne peut être, სწორედ ამიტომ არ შეიძლება იყოს déchirement perpétuellement renouvelé. და ამიტომ არ შეიძლება მუდმივად განახლებადი იყოს. L'idée de déchirement, on peut penser que les écrivains, ils sont tranquillement à écrire ce qui leur passe par la tête. Eh bien, Camus dit non. C'est un déchirement, ça fait mal d'écrire. On n'est jamais satisfait de ce qu'on écrit. Et il le dit constamment dans sa correspondance. არ უნდა ვიფიქროთ, რომ მწერალი უცებ წერს იმას, რაც თავში მოსდის. ეს არის ძალიან დიდი შრომის შედეგი, ასე ვთქვათ, მწერალი იშლება, როდესაც ის წერს ნაწარმოებს. Dans ses interviews, il cite souvent 3 écrivains qui, pour lui, représentent son idéal, c'est-à-dire proche du réel, mais pas esclave du réel. სამ მწერალს ასახელებს, რომელიც იდეალია მისთვის, რეალობასთან ახლო, თუმცა არა რეალობის მონა. Le premier, c'est Molière. პირველი ეს არის მოლიერი. Le deuxième, c'est l'écrivain américain, auteur de Moby Dick, Melville. მეორე არის ამერიკელი მწერალი, Moby Dick-ის ავტორი Melville. Et un troisième, bien connu en Géorgie et en Russie, Tolstoï.
და მესამე საქართველოში და რუსეთში ფართოდ ცნობილი ტოლსტოი. Voici la réponse à la question que j'ai enfin trouvée un an avant sa mort. აი ბოლოს და ბოლოს პასუხი, რომელიც მისი კვდილამდე 1 წლით ადრე იპოვე. Il est à Paris. პარიზშია. Il est invité par les républicains espagnols en exil. ის მიწვეულია გადასახლებაში მყოფი ესპანელი რესპუბლიკელების მიერ. Oui, en 1958, Franco est hélas toujours vivant. 1958 წელს ფრანკო ჯერ კიდევ ცოცხალია. Et voici ce qu'il dit, parce qu'il est ému de se trouver avec des compatriotes espagnols. Je dis compatriotes parce que sa maman était originaire d'Espagne. მაყოფილია ბედნიერია იმით, რომ თავის ესპანელ თანამემამულებთან აქვს შეხვედრა ხდება, რადგან დედა ესპანელია კამიუსი. Dans la vie d'un écrivain de combat. Dans la vie? Non, non, je comprends bien. Une fois, s'il vous plaît. D'un écrivain de combat. C'est la réponse à la question. Est-ce que c'est bien traduit? Parce que c'est la réponse de la conférence. Voilà. Pas écrivain engagé, pas homme engagé, écrivain de combat, du même mot que le journal dans lequel il a travaillé. Donc, dans la vie d'un écrivain de combat, il faut des sources. La suite est moins importante. Vous voyez, donc, écrivain de combat, je trouve que c'est une belle et simple définition de ce que j'ai recherché, mais il y a une petite prolongation, ne vous levez pas, ça n'est pas fini. Je pense aux élèves du Caucase là, qui s'ennuient un petit peu, c'est un peu long, c'est un petit peu embêtant. Voilà, c'est presque fini. Souriez, c'est presque fini. Je me suis posé la question, mais combattre, pourquoi? Au nom de quoi? Au nom de quelle valeur? Eh bien, le mot qui revient le plus souvent dans sa bouche et dans sa plume, c'est liberté. L'artiste est le témoin de la Tavisupleba au nom de sa passion pour l'homme. Au nom de sa passion pour l'homme. On retrouve ce qu'on a vu dans la première, dans la deuxième partie, la vie, l'homme valent mieux que des valeurs abstraites. თავისუფლებას უნდა იმსახუროს, იმიტომ რომ ადამიანიც უნდა იყოს გატაცებული პირველ რიგში და ადამიანი არის ძირითადი, ასე ვთქვათ, ღირებულება. Le deuxième mot qui me paraît très fréquent, c'est justice. მეორე სიტყვა, რომელიც მნიშვნელოვანი და ხშირია, არის სამართლიანობა. Voici ce qu'il dit à ce sujet. Justice pour qui? აი რას ამბობს ის ამ თემასთან დაკავშირებით, სამართლიანობა ვისთვის? L'écrivain ne peut se mettre aujourd'hui au service de ceux qui font l'histoire. Donc, refus d'être un écrivain officiel. Il est au service de ceux qui subissent l'histoire. Un petit peu de patience. Moi, ça me gêne, ça me déconcentre pas mal. Merci. Troisième mot, vérité. En particulier, souvenez-vous ce que j'avais dit du journalisme. Ne pas écrire n'importe quoi, on est à l'époque des fausses rumeurs, et être exigeant vis-à-vis de soi. Enfin, il y a deux mots qui peuvent nous paraître démodés, mais qu'il aime beaucoup aussi. Honneur, dignité. Voilà. Et d'ailleurs, j'ai trouvé dans la correspondance avec son grand amour, Maria Casares, cette petite phrase. J'aurais dû... Oui, pardon. Maria Casares, à propos de honneur et dignité.
თავმდაბლობისა და ღირსების შესახებ. J'aurais dû naître tout à fait espagnol. J'aurais dû naître tout à fait espagnol. ვიქნებოდი ესე იგი სრულად ესპანელი. Voilà. Petite conclusion, et je vous laisse tranquille. Et on peut parler, je veux bien répondre à des questions. Je me suis demandé en conclusion, évidemment, quel rapport avec l'œuvre de théâtre, de l'œuvre de fiction, les romans, les récits, les nouvelles, et puis les essais philosophiques. Bien, ça m'a paru assez clair sur le thème du combat et de la révolte. Je pars de son deuxième livre philosophique qui s'appelle L'homme révolté. საკუთარ თავს ვეკითხები რა კავშირია მის ესეებს ნაწარმოებებს შორის და ეხლა ისაუბრებს მიამბოხეს შესახებ. Je résume en quelques mots, je pense aux élèves de première, quelle est la pensée philosophique de Camus. მოკლედ გავუკეთებ, ასე ვთქვათ, შევამოკლებ, რეზიუმეს გავაკეთებ. Camus n'était pas croyant. მორწმუნე არ იყო კამიუ. Pour lui, la vie n'a pas de sens. მისთვის ცხოვრებას აზრი არ აქვს, არ ქონდა. Qu'est-ce que nous faisons ici entre la naissance et la mort? Ça n'a pas de sens. რას ვაკეთებთ სიკვდილსა და სიცოცხლეს შორის, ამ ყველაფერს აზრი არ აქვს. C'est ce qu'il appelle l'absurde. ამას ეძახის აბსურდს. Ça, c'est la première pensée qu'il développe dans le mythe de Sisyphe. ეს არის პირველი იდეა, რომელსაც თავისი ცნობილ ნაწარმოებში სიზიფეს მითში ავითარებს. Dans son deuxième livre, quelques années après, sa pensée évolue. თავის მეორე წიგნში ეს იდეა განიცდის ევოლუციას. Il y a, puisque la vie n'a pas de sens, il y a deux possibilités. არა თუ არ აქვს ცხოვრებას აზრი, არამედ ორი შესაძლებლობაა. Ou je me suicide, je me tue, ან თავს ვიკლავ, ou je fais de ma vie une révolte. ან მიამბოხე ხდები. Une révolte contre le non-sens, l'absurde. ასე აბსურდის წინააღმდეგ. Donc je donne un sens à ma vie. და ვაძლევ ჩემს ცხოვრებას აზრს. C'est pas Dieu, c'est pas mes parents, c'est pas la société, c'est moi qui trouve un sens à ma vie. ეს არ არის არც ღმერთი, არც საზოგადოება, არც ჩემი მშობლები, მე თვითონ ვეძებ ჩემი ცხოვრების აზრს. Il écrit en effet cette petite phrase, la révolte enfante des valeurs, et c'est une très belle phrase. La révolte, elle peut être négative, mais elle peut être positive. ამბოხი ეს არის ამბოხი ეს არის ღირებულების შვილი. Je vais vous donner deux exemples de révolte négative et deux exemples de révolte positive dans son œuvre. ორ მაგალითს მოგიტანთ დადებითი ამბოხის და ორ მაგალითს მოგიტანთ დადებითი და უარყოფითი ამბოხის მის ნაწარმოებში. Révolte négative d'abord. ნეგატიური ამბოხი პირველი. Deux pièces de théâtre, la première Caligula, la dernière, avant sa mort, Les Possédés. ორი პიესა თეატრის, პირველი კალიგულა, მეორე შეპყრობილნი. Dans ces deux pièces, le personnage principal estime qu'il a tous les droits, tous les pouvoirs. ამ ორ ნაწარმოებში მთავარი გმირი ფიქრობს, რომ მას აქვს ყველაფრის უფლება. Puisqu'on n'a pas à obéir à qui que ce soit, puisque la vie n'a pas de sens. და მას არ შეიძლება ვინმე მორჩილებოდეს, რადგან ცხოვრებას აზრი არ აქვს. Cela s'appelle aujourd'hui le despotisme. ამას დღეს ქვია დესპოტიზმი. Mais Camus dit lui-même à propos d'une de ces deux pièces, on ne peut être libre contre les autres hommes. ჩვენ არ შეგვიძლია ამავე პიესაში ამბობს, რომ ჩვენ არ შეგვიძლია ვიყოთ თავისუფლები სხვა ადამიანის წინააღმდეგ ქმედებებში. À partir du moment où nous ne sommes pas sur une île solitaire. ამ მომენტიდან ჩვენ აღარ ვართ მარტო უკაცრიელ კუნძულზე. C'est un beau sujet de terminale pour les élèves qui passeront le bac l'année prochaine en philosophie. Peut-on être libre tout seul? ეს კარგი, ასე ვთქვათ, შესაძლებლობაა პირველ კურსზე, ბაკალავრიატის პირველ კურსზე, ვინც გადადის იმ მოსწავლეებისთვის, შეიძლება თუ არა ვიყოთ თავისუფალი მარტონი. Deux autres exemples maintenant de révolte positive. ეხლა პოზიტიური ამბოხის ორი მაგალითი. La peste, le roman de Camus. შავი ჭირი, კამიუს რომანი. Plusieurs l'ont lu ou ont lu des extraits, ils m'ont dit tout à l'heure. ბევრს წაკითხული აქვს, იცნობს ამონარიდებს. Je résume rapidement. Une ville est fermée
pour cause de peste. მოკლე ასე ვთქვათ, ვაჯამებ, შავი ჭირის გამო ქალაქი არის ჩაკეტილი. Les habitants meurent les uns après les autres, y compris un enfant. ცხოვრებნი იხოცებიან, მათ შორის ბავშვებიც. Un médecin essaye de lutter contre le mal. და ექიმი ცდილობს იბრძოლოს ამ დაავადების წინააღმდეგ. Il y a plus d'échecs que de réussites. უფრო მეტი მარცხია, ვიდრე წარმატება. Mais finalement, la peste recule et la ville s'ouvre. მაგრამ საბოლოო ჯამში შავი ჭირი უკან იხევს და ქალაქი იღება. Or, ce médecin, qui s'appelle le docteur Rieux, a aussi un ami qui s'appelle Tarou. ამ ექიმს, რომელსაც ქვია ექიმი რიგუ და მას ყავს მეგობარი ტარუ. Tarou va mourir. ტარუ იღება. Rieux va survivre. რიგო გადარჩება. Mais ils vont connaître l'amitié qui est pour Camus une des grandes valeurs du monde. მაგრამ ისინი ესე იგი ამოიცნობენ მითს, რომელიც არის დიდი ღირებულება კამიუსთვის. Et d'autre part, le médecin n'a pas perdu totalement puisque la maladie a fini par céder. მაგრამ თუმცა საბოლოო ჯამში ექიმი მაინც არ საბოლოოდ მაინც იმარჯვებს მასზე დაავადება. Voilà donc le mal en réalité pour Camus, c'est un récit mythologique, c'est pas seulement une maladie qui a reculé beaucoup heureusement. ეს მითია მისთვის ეს არ არის უბრალო დაავადება. Puisque ce roman a été écrit pendant la guerre, c'est aussi le nazisme et le despotisme. ეს ომის პერიოდში დაიწერა ნაციზმისა და დესპოტიზმის საუკუნეში. Mais ça peut être aussi la mort qui nous attend tous. თუმცა ეს შეიძლება იყოს ასევე სიკვდილი. Doit-on baisser les bras? და არ უნდა ჩამოყაროთ კლავები. Le deuxième exemple, c'est sa pièce de théâtre qui s'appelle Les Justes. და მეორე მისი თეატრის პიესა, რომელსაც ქვია მართალნი. En quelques mots, de quoi s'agit-il? რამდენიმე სიტყვით რას ეხება? Nous sommes en Russie du temps des tsars, au début du XXe siècle. რუსეთში ვართ ცარიზმის ეპოქაში, მე-20 საუკუნის დასაწყისში. C'est une histoire vraie. ნამდვილი ისტორია. Un petit groupe de terroristes décide de tuer par attentat le tsar et sa femme. მე ტერორისტების პატარა ჯგუფი ცდილობს მოკლას, გადაწყვეტს მოკლას მეფე და მისი ცოლი. Donc ils sont tous épris de justice. სამართლიანობის სახელით. Mais peuvent-ils tuer en fermant les yeux? მაგრამ შეუძლიათ მათ მოკლან. Parce que dans la voiture où il y a les deux adultes, il y a leurs deux petits-enfants. მაგრამ იდგება ასე ვთქვათ მომენტი, როდესაც მანქანაში არის ორი ზრდასრული და მათი შვილები და შეუძლიათ თუ არა მათ. Et celui qui devait lancer la bombe ne la lance pas voyant les enfants. და ის ვინც უნდა ისროლოს ბომბი არ აკეთებს ამას, რადგან ხედავს ბავშვებს. Il sera condamné à mort parce qu'il y aura une deuxième tentative de lancement de bombe. მას მიუსჯიან სიკვდილს, რადგან არის მეორე, ასე ვთქვათ, მცდელობაც ბომბის. Camus pose la question qui est d'actualité en cette époque de terrorisme, à savoir est-ce que la fin justifie les moyens, est-ce que si mon but est juste, j'ai le droit de tout faire. და კამიუს ამ კითხვას ამართლებს მიზანის საშუალებებს, შემიძლია ყველაფერი გავაკეთო? Nous sommes arrivés au terme de cette interrogation. Donc, Camus, écrivain de combat, დასასრულს მივახლოვდით, კამიუ მებრძოლი მწერალი, homme libre, თავისუფალი ადამიანი. et je crois que même s'il est mort il y a plus de 50 ans, moi, il me touche beaucoup parce que ce qu'il pense, ce qu'il dit et ce qu'il a fait, j'aimerais le faire aussi. და მიუხედავად იმისა, რომ ის 50 წელია, რაც გარდაიცვალა, მე ძალიან მეხება ეს ყველაფერი და ძალიან მომწონს და ძალიან მინდა მეც გავაკეთო ის, რაც მან გააკეთა. Si certains, je pense aux plus jeunes, veulent des conseils de lecture, je peux leur proposer des lectures courtes de Camus, parce que ce qui fait peur souvent, je pense à La Peste, c'est long. Donc il y a plein de possibilités de textes courts. Merci beaucoup. Si certains sont pressés, n'hésitez pas à partir, bien sûr, je ne vais pas vous retenir, vive la liberté, sauf si c'est contre les autres.
Une chose qui me semble extrêmement importante, notamment pour les jeunes qui sont ici, c'est toi et personne d'autre qui donne un sens à ta vie. Et ça, vraiment, c'est la plus belle leçon d'Albert Camus, me semble-t-il. Mais une petite interrogation, je n'ai pas entendu citer une fois, ni même le nom de Sartre, avec lequel il s'est beaucoup opposé, notamment sur la question de l'écrivain engagé. Je me suis aussi posé la question, parce que Sartre passe aussi pour un écrivain engagé, et pourtant, après une période de rapprochement, au début ils étaient assez proches et ils s'admiraient mutuellement, il y a eu, après la publication de L'Homme révolté, une séparation qui fut presque définitive. Il restait quand même un certain respect, mais pourquoi je n'ai pas parlé de ça? Parce que c'est une querelle intellectuelle, plus qu'une querelle sociale et politique. Ils ne sont pas tellement affrontés sur qu'est-ce qu'un écrivain engagé, mais est-ce que, par L'Homme révolté, Camus trahissait ses premiers idéaux? En réalité, en sous-main, quelle était la question posée? Monsieur Camus, êtes-vous communiste, oui ou non? C'était ça la question. Et vous avez entendu que Camus, à partir de 1937, n'est plus adhérent au Parti communiste et manifeste une grande répugnance à choisir l'Est et l'Ouest. Par conséquent, alors que Sartre est à une époque, sans être forcément obéissant à Moscou, et il est quand même compagnon d'armes du Parti communiste français. De route, voilà, pas d'armes. Non, il n'a tué personne. Compagnon de route du Parti communiste. Et jamais Camus ne s'est estimé compagnon de route du Parti communiste. Trop libre pour ça. Et jusqu'à sa mort, alors que Sartre a changé ensuite d'étiquette et est devenu maoïste, etc. Donc la différence, elle était là, elle était quand même importante. C'est pas un caprice d'égocentrisme. Sartre და კამიუს Oh, j'ai été trop long. Oh là là, pardon, je recommence. სარტრისა და კამიუს ურთიერთობაზე იყო საუბარი. კამიუს სხვა, ანუ სარტრი იყო კომუნისტი, ის ასოცირებული იყო კომუნისტურ პარტიასთან და შემდეგ უკვე მაოისტი, უფრო მოგვიანებით. კამიუმ თავიდან დაიწყო როგორც კომუნისტმა, რამდენიმე წელი ძალიან ჩართული იყო, მაგრამ მას შემდეგ რაც აღნიშნეთ კიდეც ხელშეკრულება გაფორმდა საფრანგეთსა და საბჭოთა კავშირს შორის ალჟირში და ზოგადად ფრანგულ კოლონიებში კომუნისტური პარტიის წარმომადგენლობითობის შესახებ, ის გარიცხული იქნა კომუნისტური პარტიიდან და შესაბამისად უკვე ამ მომენტიდან იყოფა მათი ინტერესები და ასე ვთქვათ, შეიძლება ითქვას, რომ ისინი უპირისპირდებიან კიდეც ერთმანეთს, თუმცა სიცოცხლის ბოლომდე კამიუ პატივსცემდა და პატივსცემით იყო განწყობილი სარტრის მიმართ. Bravo. Est-ce qu'il y a une autre question? Boris? Alors c'est assez étrange parce que quand j'ai préparé cette intervention, j'ai vu que ces pièces de théâtre à Paris avaient un succès colossal, Caligula en particulier, ou oui, bon, je ne sais plus, l'état de siège, moi. Les possédés la dernière pièce a eu beaucoup de succès également, et donc mais qui va au théâtre aussi. Alors, à l'époque, surtout de Camus, avant 1960, c'est quand même un certain milieu, mais comme aujourd'hui d'ailleurs en France. Il est sûr que le livre, et en particulier le livre de poche, puisque c'était un des premiers livres de poche français, L'étranger et la peste, ont beaucoup permis la diffusion dans le monde entier, surtout lorsqu'il est traduit, bien entendu. Il en est de même. Tu vas aujourd'hui dans une librairie en France, tu vas à la FNAC, cherche le théâtre, cherche la poésie, tout petit, tout petit. C'est une honte. Les émissions de télévision, que ce soit du temps de pivot ou maintenant avec François Busnel, romancier, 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 rarement théâtre, jamais poésie. Quelle horreur la poésie. კამიუ თავისი რომანებით უფრო იყო ცნობილი ვიდრე თეატრალური პიესებით. მისი წიგნი პირველი ჯიბის წიგნების სერიიდან შავი ჭირი და მეორე იყო
მეორე რომელი თქვა La peste et l'étranger. უცხო შავი ჭირი და უცხო და მას ხშირად აცხადებენ როგორც რომანისტს და ძალიან ნაკლებად არის ცნობილი როგორც თეატრალური პიესების ავტორი მიუხედავად იმისა რომ მისი პიესები როგორც არის ვთქვათ კალიგულა ძალიან ცნობილი და პოპულარული იყო საფრანგეთის თეატრში théâtrებში. Mais Caligula est assez régulièrement représenté dans le monde entier. Certainement une des pièces qui résiste le mieux, ou qui plaît le plus, je ne sais pas comment dire. და მთელ მსოფლიოში ძალიან გავრცელებულია კალიგულა და ძალიან ბევრს მოსწონს. Oui, traduit et joué, hein, c'est ça. Pas joué, Caligula. Ah. Ça va aller. Non, mais c'est pour que tout le monde... Ah non. C'est que nous étions dans l'état beaucoup plus difficile avec Albert Camus parce que même à la fin des années 70, il était presque interdit, on ne pouvait rien trouver de lui, ni traduit ni en français. Donc notre découverte de Camus, ça dépendait de nous-mêmes et de notre... désir et de possibilités en plus peut-être d'aller à la bibliothèque, seule bibliothèque qui s'appelait à l'époque Bibliothèque Lénine et là trouver les éditions de langue étrangère et surtout voilà ça. Mais par contre, je ferai juste une petite remarque qu'à Paris, il y a le théâtre 13. C'est dans le 13e. Et ça fait... chaque fois que je suis à Paris, je vois qu'ils ont quelque chose de Camus à l'affiche. Ces derniers 6 ans, 7 ans, c'était l'état de siège, c'était justement Caligula. Et j'ai jamais posé la question, mais il y a quelqu'un qui est un très grand amateur au théâtre. Là, s'il n'a pas changé, parce que ça fait 2 ans, je ne sais pas, 1 an plutôt que... je n'ai pas vu. 70-იან წლებში ძალიან რთული იყო საქართველოში კამიუს აღმოჩენა, სავარაუდოდ მისი ანტიკომუნისტური ბრძოლის გამო აკრძალული იყო და მართლა საკუთარ ძალისხმევაზე იყო დამოკიდებული გვეპოვნა და ერთადერთ ბიბლიოთეკაში, ლენინის სახელობის ბიბლიოთეკაში უნდა წავსულიყავით ამისთვის. გარდა ამისა, ქალბატონმა აღნიშნა, რომ პარიზის მე-13 რაიონში არის თეატრი 13, რომელიც დგამს ძალიან ხშირად და თითქმის ყოველთვის არის მათ აფიშაზე წარმოდგენილი კამიუს სპექტაკლი და სავარაუდოდ იქ არის ვიღაც, ვინც არის Mais au théâtre, on ne représente pas que des pièces de théâtre. L'étranger a été souvent mis en scène et dit par un comédien. Donc ça aussi contribue à faire connaître Camus. ხოლო თეატრალურ პიესებს არ ვდგამთ კამიუსას, მისი უცხოც, ასე ვთქვათ, გათეატრალურდა და დაიდგა თეატრში. Obligatoire. Tout d'abord, je vous remercie vraiment parce que ça c'était très très bien de rafraîchir tout ce qu'on savait, tout ce qu'on a lu à propos de Camus. Et c'est un de mes préférés, comme je vous l'avais dit. Mais est-ce que, j'ai une question, juste une question, est-ce que le dernier homme, comment ça s'appelle, le premier homme, ce qui était trouvé dans ces... ça a apparu? Ah bon? Merci. Oui, donc, il est mort dans un accident de voiture et dans la voiture, il y avait sa serviette de travail et on a retrouvé le manuscrit du livre qu'il écrivait déjà. C'était un vieux projet il y a au moins 20 ans, mais il n'arrivait pas à l'écrire. Et donc, il avait écrit à peu près 100 à 150 pages qui ont paru avec l'accord de sa fille. Non, le roman n'était pas terminé. Par conséquent, ce qu'on lit n'était certainement pas définitif. C'est-à-dire qu'il aurait fait des retouches, certainement. Mais nous avons un premier jet qui est très lisible, qui est remarquable. Donc c'est ah oui, pardon. და მის ასე ვთქვათ, ერთ-ერთ რომანზე, რომელზეც 20 წლის განმავლობაში მუშაობდა და ვერ დაასრულა, ავტოსაგზაო შემთხვევის დროს მის მანქანაში იპოვეს 150 გვერდამდე, რომელიც საბოლოოდ გამოიცა მისი ქალიშვილის თანხმობით. ამას არ აქვს საბოლოო სახე, თუმცა შესავალი
ნაწილი საკმაოდ ნათლად გადმოსცემს ალბათ იმ სათქმელს, რასაც Il voulait que ce soit un roman, si bien que le personnage principal ne s'appelle pas Albert mais Jacques, ce qui me fait très plaisir. მას უნდა რომ რომანი ყოფილიყო ეს და მთავარგმნის არა ალბერი ქვია, არამედ ჟაკი და ეს ძალიან მომწონს სიამოვნებს მე. Et le premier homme, ça raconte en Algérie l'histoire d'un petit garçon et de son éducation qui ressemble par beaucoup d'aspects à sa propre enfance. Donc c'est un retour sur son enfance, son éducation avec sa mère et sa grand-mère, puisqu'il n'a jamais connu son père qui est mort lorsqu'il avait 1 an. Il est mort en 14 à la guerre de 14. და ამ ციკლში არის მოთხრობილი პატარა ბიჭის ისტორია, რომელიც იზრდება ალჟირში, იღებს განათლებას ალჟირში და ძალიან გავს ეს მის ისტორიას. დედასთან, ბებიასთან ერთად იზრდებოდა ის და 1 წლის ასაკში დაეღუპა მამა და ეს სავარაუდოდ შესაძლოა იყოს მისი ისტორიაც. Voilà, donc je sais que c'est une œuvre de Camus, imparfaite mais déjà excellente. ეს არის მისი საუკეთესო ნაშრომი. Une dernière question, et puis où les applaudissements de Nana, c'est superbe. Merci à vous, merci Nana, merci Anna.